გამარჯობათ. მიკროფონები ვიყიდეთ და ახლა მიდივართ თომასთან. ჩვენი მიჭეჭკილი მანქანა. თომა ახლა წესით უნდა იყოს იქ მიტოვებული ბავშვით. აგე ჩვენი მიტოვებული ბავშვიც. აცალეშე ჩემარა გამიჭირდება. ბიჭო. ო. წეგა შემოვყვე ამ ყლეყლიო მაგე. მერე? მანძოვაროა. ხო. ე შენ მეგონე ფერზე გავს? სად არის? აგე. აი ეს არის? ხო. ხო. დაუქნე ხელი შეყლევ რატო არ მიჩერებ თქო? თან მევიდა ვინც ხარ უმედრიანი შვართ. ის ვარ ფილე. რა დეგოდ რა დეგოდ რა დეგოდ რა. ნერვიულობ. ფლუყ. მანქანა მოგადგა. ხო. დიდი გაზი მიეცი. დიდი გაზი. ცებლიან სოუშ, ცებლიან სოუშ. ვა, მეორე შემოვიტანე. ოჰო, გამოწიე გვერდზე. როგორ ხარ? ხო ხარ ძამი მაგ? რა შეჩემ, ნელა დაკეტე. კრიპტობის ანთება მაქვს. მართლა? გამევანაცებ. აუ ემსაზრით მეგობრებო. მივდივართ ეხა. აი ეგი. ეგიოში. კითხვა მე ვიცი და წერა ამან იცის. ესე იგი იწერება აეგიო. და იკითხება როგორც ეგიო. ზაბა. მან მივდივართ კაროჩე ხმელთაშუა ზღვაზე. არა, შენ წერა იცი. ამან კითხვა იცის. და მე წოდება. ჩვენ ახლა მივდივართ ეგეოს ზღვისა და ხმელთაშუა ზღვის შესაერთებელ შესაერთებელ ადგილას, კორინთოს მღვიმეს გასვრივ. ერთი თვე იქ ვიქნებით, მერე ერთი თვე პატრაში გადავალთ, მერე სპონტანურად რა ვიცი რა მოხდება. ავედით. იცქერი თან გადავიდე. ასე ვარ უსვირდები. რას წარმოადგენთ? ხო. რას წარმოადგენთ ახლა მართლა? მოკლედ ჩვენ ვარ ჯერ ახალგაზრდები. ნუ შეატყობდით. რა ვიცი, ჩეჩემა მე მუშაობ. ხო გითხარი. ის კაი, ეს ამოსაჭრელია, ყლეობა სრულიად იქ გოუკეთეთ. მაცალი გამაგზელებია და მოგცე. ხო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 5 თვეში ან 1 წელში უკვე ჩვენი არხი ნელ-ნელა Σύνδεση με γραμμή 2 του μετρό. აი, კაი, შემეშალა, მაპატიე. ხო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ნახევარი წლიდან 1 წლამდე უკვე ჩვენი არხი დაიწყებს ზრდას და დაიწყებს აუდიტორიაც მატებას, დაიწყებს ნახვებიც მატებას, ლაიქები, გამომწერები, ყველაფერი. ჩვენი მთავარი გეგმა და მთავარი არსი არხის არის, რომ დაგანახოთ მაქსიმალურად რეალურად ჩვენი თავი და მაქსიმალურად სახალისოები ვიყოთ, როგორც ყოველდღიურობაში. ჩვენ ვიქნებით სულ ჩვენი თავები. მაქსიმალურად რეალურები. ხო, კაი, ეს დამეიჭრება. ჩვენი მიზანი არის, რომ მივაღწიოთ ისეთ დონეზე, რომ თავისუფლად შევძლოთ უკვე კამერასთან საუბარი, ვიდეოების გადაღება. ნუ ვიცი, რომ შეიძლება არ გამომდიოდეს საუკეთესოდ ახლა ამ საუბარი, მაგრამ დამწყებები ვართ ჯერ, გვებატიება და ბევრ რაღაცას ვისწავლით კიდე და დაგვიწერეთ კომენტარებში რა მოგწონთ ჩვენ ვიდეოებში, რა არ მოგწონთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე ძალიან გამეწელა. ხა ალექსის მიცე მიკროფონს. ილაპარაკოს. ნახოთ ერთი რა ყლეებია. გამარჯობათ, მოგესალმებით. ნუ თომას რა თქმა უნდა, ბევრი რამე აკლია დასამატებლად. უბრალოდ ფიქრის თავი არ მაქვს, მე ვანათებ ღამე ფილტვების ანთება მაქვს. ცუდად ვარ და ბევრს ვერ ვილაპარაკებ და ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის თქვენი გვერდში დგომა და თქვენი დაფასება. ჩვენ თქვენიდან სხვა არაფერს არ ვითხოვთ. ჩვენთვის ეგ არის ყველაზე დიდი მოტივაცია. ჯერ სანამ რამე სიტყვი, აზრი უნდა დაალაგო და მერე ილაპარაკო. ხო. ისი მოტივაცია შეჩემ რაც არ ვიყურებ. მივდივართ სამუშაოდ. უნდა გადავიღოთ კიდევ ერთი ვლოგი. იქნება მეოთხე ვიდეო არხზე. ვალები უნდა გავისურვოთ. ნუ სუნთქა. ნელა დებილო ფეხი. ჩვენ ვიყავთ ახლა მანცოს ლაივში. ძალიან სიცხეა. მოვედით ახლა. ვა, ხლიათ. სიმნაზეს ეს მიადომ გამოსირებული. იზვინი წე. ჩამოვედით, ჩავჟექით მანქანაში, წავედით. ხა მიდივართ სასტუმროში. სასტუმროში მიდივართ. აი ზღვა თუ აქაც ახლოში გვაქვს, იქნება იდეალური. ზე იდეალური. ზღვის პირას ვარ. ზღვის პირას ცხოვრობთ? მართლა? ჩამოვედით, კაროჩე. გზაში რასაც ბალენშიკობდით, იმენას საღოლა აგვიხდა ბრატ და ზუსტად აგერ ზღვასთან ახლოს დავეშვით. შენ ფოტო რომელია რა ეს? მოკლედ დავბინავდით, ეხა წამოსულები ვართ, კაროჩე, აგიაზე თუ სადღაც აზრზე არ ვარ, აქ და მავიწყდა. თომა და სამო არიან სხვა ოთახში, რადგან იქ ჩემი ადგილი აღარ იყო, მესამე კაცი ვეღარ დაედეოდა და წამოვედით, კაროჩე, ვიქირავეთ მეორე სასტუმრო, მაგათ გვერდზე არის ზუსტად. მე ვარ 8 ნომერში, ეგრე არიან 9 ნომერში. მე 8 ძინოჩკაში გამომიშვეს აქ, მაინც ჩემ გვერდით ხო უნდა იყვნენ, მაგრამ არა, ფეხბურთი აქვს ჩართული. არგენტინა და ინგლისი თამაშობსო, კაროჩეო და ყვირიან ბოლო ხმაზე და გოლ იძახიან, მაგრამ 0-0-ია ჯერ მე მგონი. ბიჭები გულშემატკივრობენ აქ. გვერდზე, 9 ნომერის გვერდზე 10 ნომერში ჩვენი უფროსია მოსვენებული, მაგრამ მოსვენებას არ აძლევენ ჩვენები და თუ ასე გაგრძელდა, მე მგონი ხვალ ათენში დავბრუნდებით. მაგრამ არ გვინდა, იმიტომ რომ ორთვიანი ჩანთებით ვარ წამოსული. სადაც ვიმყოფებით ახლა, ძალიან კმაყოფილი ვარ ზოგადად ადგილის რა ადგილასაც ვართ. სასტუმრო როგორც ესეთი იდეალური არ არის, მაგრამ ყოველდღიური ცხოვრებისთვის მორგებული არის ჩვენს რეალობას. გარდა სასტუმროსა, სასტუმროს აქვს თავისი რესტორანი, რომელშიც ყოველ დღე შეგვიძლია ურვილისამებრ ჩავიდეთ და მივირთვათ კერძები, რომელიც ჩვენ მენიუშია შეტანილი. ბევრად კომფორტული არის იმასთან შედარებით, რომ წინა ლოკაციაზე ჩვენი გვიწევდა რესტორნის მოძებნა. ხა მიდივართ თომასთან. მომიკიდე რა, ოწიოთ ერთი ღერი ერთად. თქვენთან მექნება რამოდენიმე შეკითხვა. პოდკასტის პონტი. პოდკასტია. ტიტველი პოდკასტი. ეს უნდა ჩავსვლე მგიდი. ხო. მოიცოდე მაინც, უაზრო. მოიცოდე, გამოგამოგცე. როგორ გახდით თომადან ევა? ცხოვრება მოიტანა ასე. გაჭირვება, ძალიან ლამაზი რო ვიყავი მაგ შიმშილმა, წყურვილმა და გავიხადე. რატომ გაიხადეთ? რატომ გავიხადე? იმიტომ რომ ჩემი შვილები მელოდებოდნენ სამივე სახლში. შივრები. მერე ძუძუე რამე იყე. ხო, მე ახლა დაგტოვებ, ხო. სად დამტოვებთ? მე დაგტოვებ ჩვენი ფეხბურთს უყურებ. ჩვენი პოდკასტები გამაგრძელდა სხვა. ფეხბურთს უყურება მინდა. 60 გამოგიყვანე. იღას უნდა ჩაწერო პოდკასტი. გააჯვიო, ფეხბურთს უყურებო. კარგით, მადლობა დიდი დღევანდელი საღამოსთვის. გიტოვებთ კადრებს თუ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენს ლოკაციაზე. გმადლობთ. ავდექი კარში გადავიძეთ. მოგესალმებით, დილა უთენია. დილა მშვიდობის. დღე მეორე. მივდივართ სამსახურში, ნუ ჯერ უნდა ჩავიდეთ ჭამოთ. დილით 7 საათზე ყავს ჩვენ ადამიანი აქ, რომელსაც არაფერი არ უტყდება. გუშინ მითხრა ამან რომ 7 საათზე ოხერხზე უნდა ვიდგეთ და შვიდის ნახევარზე გავიძე რა დავაყენე ავდექი ხელს გავედი და გავაღვიძე ესენიც. თურმე 8:30-ზეა საჭმელი. ეხა ჩავად კაროჩე ძირს, რომ ჭამოთ და მე დავგაზავთ კაროჩე სამუშაოზე. აი, ავთანდი. წადი, ჩადი. უკვე? ხო. ფაიმე ცივია. ცივია? არ ჩამოვალ. არ ჩამოვალ. მოკლედ ახლა ესეთი სიტუაცია არის. ახლა დაბრუნდით სამსახურიდან, ბოდიში გიხდით იმისთვის, რომ ეს ვლოგი არ იქნება იმდენად საინტერესო. არა, საინტერესო იქნება ალბათ. წესი, პროსტა იმდენად აქტიური ვლოგი არ იქნება, როგორიც წინა ვიდეოები. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა არ უნდა პირს ჩადება. არა! დღეს ქონდა ძალიან დამღლელი დღე. მე მით უმეტეს. ამან 8 საათი მუშავა და მე დაწვა დაიძინა მანქანაში. მაგის მერე ჩვენ კიდე 8 საათი ვიმუშავეთ მე და თომა მარტო. ჩვენ მთელი გულით გვეგონა. პროჭი გამოვდივარ, მასე არ შეიძლება. მთელი გულით გვეგონა, რომ რო წავიდა მანქანაში დასაძინებლად გვეკაიფებოდა. მაგრამ უკან არ მობრუნებულა. რატომ გავაკეთე ეგ რო უთხრათ მაყურებელსაც? წუხელ ბიჭმა გაგვაღვიძა. კოკოლა დამისხი. ეს მომენტი ამოიჭრება? არა, ჯერ არ ამოიჭრება, უნდა მოგესმინოთ. არა აჭრიო. იმი მოტყანი. სპონსორი არ ყავს. აი ხო. ესე შევატრიალოთ რა იცი რა ხდება. და სიგარეტ ჩვენსას ვეწევით. ჩვენ ავაწყეთ. გარეთ ეყარა ბიჩოკები. გამოვაცადეთ თუთუნები და ავაწყეთ ერთი გიდი. ამ ხე. ფურცელი ჩვენია. მანთოს ამოვხიათ ზეუდიდან. სადაც მადები ეწედა. და მადი აღარ გვაქვს. ორი ფურცელი ქონდა პროსტა. 3000 ამოვხია. 700 ევრო გადაგვრჩა მალე. იმას სხვა დამოვხებ და მოვწერ. ძალიან დავიღალეთ დღეს. კი, მე ძალიან დავიღალე. აღარ შემეძლო სად დამეძინა, ხან მანქანაში, ხან იპოლზე, ხან მართოს მიუწეკი ფეხებთან კატასტროფი. მართლა წყალი კი არა, კოკა-კოლას სვავთ. მადლობა მინდა ხალხო რომ მოგიხადოთ ამ ვიდეოს ყურებისთვის. მომენტამდე მოხვედით და გვისმენთ. ამ ვიდეოს გაგრძელებაც იგივე იქნებოდა, რო გაგვეგრძელებია. ერთფეროვნება ადექი დილას წადი იმუშავე, მოდი სახლში დაძახი დაიძინე. ოღონ შეჭამე და მერე დაიძინე. თუ არ შეჭამ ვერ დაიძინე. ხო. ამიტომ ერთფეროვანი ვიდეო რო არ გამოგვივიდეს და ძალიან თავზე არა გადავიჯვათ. ეს ვაკეთებთ? ეს ვაკეთებთ? იქ ჭრა იქნება. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. აქ ვიდეო და ერთად.